ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, იმიტომ რომ ეს იყო შეკრება ჯგუფ Geographic-თან, რომელმაც გამოიმარჯვა ტენდერში, სოფლიო ბანკის ტენდერში, რომელიც შეეხება დუშეთის მუნიციპალიტეტში შემავალი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს. ეს იყო კონკრეტულად დუშეთზე საუბარი, რა მიმართულებით გამიზარდეს, როგორ გამიზარდეს ამ შეხვედრას ესწრებოდნენ ამ ჯგუფის წევრები, ესწრებოდნენ არასამთავრობო ორგანიზაციები დუშეთიდან, ესწრებოდა გამგეობა, ესწრებოდი მე და რა ვიცი, ძალიან ნაყოფიერი იყო შეხვედრა. მე მგონია, რომ სწორი გზით მივდივართ. მე რას გულისხმობს, სოზაში გულისხმობ იმას, რომ ეს დუშეთის მომავალი იგეგმება, რა უნდა მოხდეს და როგორ უნდა მოხდეს. ეს არ ხდება რაღაც აფეთქებებით, რომ აკუცვათ, ეს შენობა გაკეთდეს, ის შენობა გაკეთდეს. ამ შეკრებას ესწრებოდა ქალბატონი მაიამანია, რომელსაც ძალიან დიდი წვლილი აქვს დუშეთის კვლევისათვის, დუშეთის ქალაქს. ქალაქი მოქვს ხედულებაში, მე არ გულისხმობ რაიონს და რეგიონს, არ გულისხმობ მხოლოდ ქალაქგზელობა, როგორ უნდა განვითარდეს, დუშეთი გახდეს საგანმანათლებლო ცენტრი, თუ დუშეთი გახდეს სამრეწველო ცენტრი, თუ დუშეთი რომელმა ტურისტული ცენტრი გახდეს, თუ როგორ გახდეს და რა საშუალებები ამის საჭირო, რა არის, როგორ უნდა განვითარდეს, ამაზე იყო საუბარი.